უკრაინის ომმა, უკრაინელი ხალხის ბრძოლამ, რუსი დამპყრობლების წინააღმდეგ ბევრი მითი დაანგრია. ბევრი შავი ხვრელი გაანათა და დღის წესრიგში განვითარებისა და თანამშრომლობის საერთაშორისო პარადიგმების გადახედვა დააყენა. ეს ომი გლობალური წესრიგის, გნებავთ გლობალური სურათის პარალელურად თითოეული ჩვენგანის, თუ შეიძლება ასე ითქვას, ლოკალურ წესრიგზე, ჩვენს ქვეყნებზე, ჩვენს ოჯახებზე, ჩვენს მომავალზეც აისახება. ომის სახე და ხმა, აი ვიმეორებ, ომის სახე და ხმა, მიწასთან გასწორებული შენობები, ცეცხლმოკიდებული სახლები, ტანკების კოლონები, მეომრები, თავშესაფარში შეხიზნული ბავშვები და მოხუცები, სტოლვილები და აფეთქებების თუ განგაშის მაუწყებელი სირენების ხმა უკვე შემოიჭრა ჩვენს სახლებში. უკვე გაბზარა ჩვენი ბავშვების და მოზარდების სიმშვიდე. უკვე ჩაანაცვლა კომპიუტერული, ვირტუალური ომობანას თამაშები და შეცვალა რეალური ომით, რეალურ ცეცხლთან, რეალურ ომთან თამაშით. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. ეთერშია შემდეგი გაჩერება. როგორ მოვიქცეთ ასეთ დროს, აი ომის დროს დიდები, რომ თავის დაუნებურად ამ ომის საინფორმაციო ველში აღმოჩენილ პატარებს შევუმსუბუქოთ რეალობა, ჩვენს შვილებს და ჩვენს შვილიშვილებს. ისინი ხედავენ ჩვენს დაძაბულ, გაღიზიანებულ, ზოგჯერ აგრესიულ სახეებს, ხედავენ გაბრაზებულ და დაფიქრებულ დათრგუნულ უფროსებს და ებადებათ კითხვები, რომლებსაც ან სვამენ ხმამაღლა, ან არა. ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს უფლება, რომ დავტოვოთ ისინი მარტონი თავიანთ ბავშვურ კითხვებთან და შიშებთან. ნება მიბოძეთ წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ფსიქოლოგი პაატა ამონაშვილი. პატარების დიდ მეგობარს დავარქმევდი, მას ჩემი მეგობარიც არის, ჩვენ წლები გვაკავშირებს ერთმანეთთან და ვიცი როგორია, როგორი ფაქიზია პაატა ჩემო ძვირფასო მოგესალმები, შენი მიდგომა და მთელი შენი საზრუნავი და შენი ოჯახის და ბატონ შალვა ამონაშვილსაც წარდგენა არ ჭირდება, იყო მომავალთაობასთან საუბარი. ახლა ძალიან ძნელი დროა და ვისაუბროთ ისევ იმ თემაზე, რაც ჩვენ ასე გვაწუხებს. მოგესალმები, თამრიკო, ძალიან მსიამოვნებს შენ გვერდზე ყოფნა და მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს საუბარი მნიშვნელოვანია, მითუმეტეს ესე რთულ პერიოდში, როცა ჩვენ თვითონ არ ვიცით ჩვენ თავს რა უთხრათ, მოდი და აბა ეხლა ბავშვს რაღა უნდა ელაპარაკოთ. როგორ ველაპარაკოთ? ხო და აი პირველ რიგში, რაც მე მინდა კითხო ჩემო პაატა, რა უთხრა, როგორ შევუმსუბუქო შიში? ეს კითხვა სულ მიტრიალებს, სხვათაშორის Facebook-ზე ვნახე პატარა უკრაინელი გოგონას მიერ მიწერილი წერილი მამას, რომელიც წავიდა საომრად. მე მინდა გავიზარდო. როდის ჩამოხვალ? მე მინდა გავიზარდო. ესე იგი ეს შიში, საოცარი შიში, არც მინდა ვთქვა, არ ყოფნის შიში. აი როგორ ველაპარაკოთ ამ ბავშვებს? ეს შიში როგორ შევუმსუბუქოთ, მოდი ასე ვთქვათ. იცი რა, ჟურნალისტური ცნება ინფორმაციის გავრცელება. ფსიქოლოგიური ცნებაც არსებობს, ემოციის გავრცელება შეიძლება უწოდოთ მას. და ჩვენ არამხოლოდ ერთმანეთს რაღაცას ვეუბნებით, უბრალო ადამიანები ტელევიზიიდან, რადიოდან, სადაც კი შევხვდებით ერთმანეთს და ვეურთიერთებით, არამედ ასევე ემოციასაც გადავცემთ ხოლმე ერთმანეთს. და ახლა ესეთი ბწკინვალე გამონათქვამი არის ვეფხვის ტყავსანში, კოკასაშიგან რაცას დგას, იგივე წარმოსდინდების. თუ ჩემი ფსიქოლოგიური კოკა სავსე არის ძმრით, ღვინო არ წარმოსდინდება ჩემშიგნიდან. ანუ რაც შიგნით მაქვს, ის გადმომეცემა. თუ მე ვარ გაღიზიანებული, თუ მე ვარ შეშინებული, არავის დამწყნარებელი და არავის დამშვიდებელი ვერ ვიქნები ვერანაირად. ერთადერთ გამოსავალს ხედავ, ჯერ ჩვენ თავს მივხედოთ, რა. ძალიან ძიმე პერიოდია, ყველაზე საშინელ სიზმარშიც მე პირადად ვერ წარმოვიდგენდი იმას, რაც აგერ ტელეეკრანებიდან ყოველდღიურად ჩანს. და თუ მე თვითონ ვიქნები სავსე შიშით, გაღიზიანებით, აღშფოთებით,
აუცილებლად ეს გადაედება ჩემ შვილებსაც და ალბათ მიუხედავად ამ სირთულეებისა პირველ რიგში ჩვენს ფსიქოლოგიურ მდგომარეობას როგორმე უნდა მივხედოთ, რაც არ უნდა ეს იყოს რთული. და მაშინ ბავშვებსაც გადაედებათ ჩვენი შინაგანი სიმშვიდე, თუ კი გამოგვივადა მოვიპოვებთ. სიმშვიდე არ ნიშნავს შემგუებლობას და არაფრის კეთებას. პირიქით, ვიმოქმედებთ კიდევაც. ახლა ჩვენ როგორც კი დაიწყო მთელი ეს ამბები, დავსხედით და დავიწყეთ ფიქრი, რომ რა შეგვიძლია ჩვენ თვითონ გავაკეთოთ. ცხადია, ჯერ შევეცადეთ თავები დავიმშვიდოთ ოჯახში და შემდეგ თქვით, ახლა ნუ იარაღი არ გამოგვივა, ცხადია, ეს არ ვიცით ჩვენ, მაგრამ ლაპარაკი შეგვიძლია. ამიტომ შევკრიბეთ წრე უკრაინელი დედების, მამების, მასწავლებლების, რომლებსაც ყოველდღიურად ვერთვებით ონლაინ, ინტერნეტით, ერთმანეთს ვამხნევებთ, ერთმანეთს ვუზიარებთ, ჩვენს, რა ვიცი, ცოდნას, ჩვენს გამოცდილებას, ემოციების მართვას მათ შორის, რაღაცა ფილოსოფიებს ვლაპარაკობთ რწმენაზეც ამ ყველაფრის ფონზე და ბევრი ათეული დიდებთან, ხო, დიდებთან, ბევრი ათეული ადამიანისთვის ეს ძალიან სასარგებლო აღმოჩნდა და ცხადია, ისინი შემდეგ გადასცემენ ამას შვილებს. პარალელურად მე დავიწყე ბავშვებს ვხვდები ასევე ონლაინ, საუბრობთ ყოველ საღამოს, ხან წიგნს ვკითხულობთ, ახლა თოლია ჯონატან ლივინგსტონის კითხვა დავიწყე. ზოგჯერ შეიძლება სულ ორი აბზაცი წავიკითხოთ, მაგრამ დანარჩენი საათნახევარი ვლაპარაკობთ და ერთმანეთს უზიარებთ აი იმას, რაც წავიკითხეთ. ესეც ძალიან სასარგებლო აღმოჩნდა აი ბევრი ბავშვისთვის. ამონაშვილის აკადემია არის აქ თბილისში, მანდ მოვიწვიეთ ის უკრაინელი ბავშვები და თინეიჯერები, რომლებიც აქ არიან, ისინი უბრალოდ ფიზიკურად მიდიან და იქ ყველანაირად ვცდილობ ფსიქოლოგიური მხარდაჭერა აღმოუჩინოთ, გამხნევება. ისინი ლაპარაკობენ, აი შემოდიან, აი ეს ინტერაქცია არსებობს თუ ჯერ მხოლოდ გისმენ? არა, ძალიან საინტერესო ინტერაქცია არის, კი? არ არის ესე, რომ ძალიან უბედურად გამოიყურებიან. არა, მიუხედავთ იმისა, რომ ერთ-ერთი ეპიზოდი იყო ამ რამდენიმე დღის წინ, რომ ეს გოგონა დაახლოებით ერთი 8 წლის, 10 წლის ბოდიში აი ამ ჯგუფში საუბრის დროს იყო და უი ბოდიშიო, ეხლაო დედა მეძახისო და რა ხდება? და დედა შემოვიდა და ახლაო სირენას ხმარიო და ჩვენო სარდაფში უნდა ჩავიდეთო და ბოდიშიო და მე ჩანაწერში უნდა ვნახო ეს ყველაფერიო და ასე ღიმილით ჩავიდნენ. ესე რომ რაღაცა ეს შინაგანი სიმტკიცე ეტყობათ თითქოს რაღაცნაირად, რა, აი ამ ბავშვებსაც კი, ამ ბავშვებსაც კი. თუმცა ეს ალბათ არ ვრცელდება ახლა სულ ყველაზე, იმიტომ რომ სასოწარკვეთილებაც არსებობს, ხო? ვესაუბრებით ასევე იმ მეგობრებს, რომლებიც იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ ქვეყანა, იმიტომ რომ ნუ ახლა გეშინია, ცხადია და სამ-სამი შვილი რო ყავს, ოთხი შვილი და თოთო ბავშვები, ვცდილობ რომ რაღაცა უფრო სამშვიდობოს გაიყვანო. რას ყვები ამით, თავს არ ვიქებ არავითარ შემთხვევაში, უბრალოდ ხო, გზას ვსახავ, რა შეგვიძლია. პირველ რიგში მოდი ჩვენ თავს მივხედოთ. არ გავხდეთ ჩვენ თვითონ გამავრცელებელი შეშფოთებისა და შიშისა, თორე შიში თუ მაქვს შიგნით, აბა როგორ დაგამშვიდებ შენ თამბრიკო? ჯერ მე სიწყნარე უნდა მოვიპოვო შინაგანი და მაშინ მაქვს შანსი, რომ შენს გადმოგედოს. პაატა, იცი როგორი მოცემულობა გვაქვს, ასე მგონია, რომ ჩვენ კი არ ვიმშვიდებთ თავს, უფროსებზე ვსაუბრო, კი არ ვიმშვიდებთ, ვიგზნებთ თავს და ეს აგზნება არის ყველაზე საზღვარ საფუძველზე, ერთმანეთის მიმართ პრობაზე დაფუძნებული და არ გვაჩერებს არც სისხლის ღრა, არც მოახლოებული ომის საფრთხე, არც ჩვენი შვილების თვალები, არაფერი არ გვაფხიზლებს. იმის მაგივრად რომ დავშოშმინდეთ, ეხა ალბათ ყველანი მაინც მარტონი რო ვრჩებით თავთან, ეუბნები შენ თვითონ დაწყნარდი, დამშვიდი, დაშოშმინდი, არ გამოგდის ეს. აბა იქნებ უფროსებსაც რაღაც ჯადოსნური რამე ხო არ იცი რა გაკვისია? ჯადოსნურობას რა მოგახსენო, მაგრამ ნუ ჩემი გამოცდილება, ჩემი შინაგანი სამყარო ჩემთან ძალიან ახლოს არის და ნუ როგორც ფსიქოლოგი და საერთოდ დამკვირვებელი და ექსპერიმენტატორი სულ ვაყენებ ექსპერიმენტებს პირველ რიგში ჩემს თავზე და ცხადია, ეხლა აღშფოთება მეც მეწევა ხოლმე, შიშიც რა თქმა უნდა, გაღიზიანებებიც, მაგრამ შევამჩნია ერთი რაღაცა, რაც ჩემთვის ძალიან ეფექტური არის. თუ დღეში გამოვყოფ ხოლმე დაახლოებით 40 წუთს 1 საათამდე დროს, შეიძლება ბევრი იყოს 1 საათი, ნახევარი საათი, შეიძლება საკმარისი იყოს. როცა
მოახერხებ დავჯდე სიმშვიდეში, სასურველია დილით ადრეს გავიძების მერევე. ამ სიმშვიდეში გულში გავიმეორო ხოლმე ლოცვა, მარტივი ლოცვა, უფალო იესო ქრისტე ძე ღვთისაო შემწყალმისო. ამას ზედიზედ ვიმეორებ ხოლმე და ეს რაღაცნაირად ისეთ მდგომარეობაში შევყავართ თითქოს აი ამ რა ქვია ამას, რა ვიცი, ლოცვას რა დაფიქრება. ლოცვა შესანიშნავი სიტყვა. რომ მე რამდენიმე საათი მაინც მომყვება რა, ეს რაღაცა შიგნიდან რაღაცა თითქოს იხსნება, თითქოს რაღაცნაირი სიმშვიდის ტალღები იბადებიან და ეს არ არის ოღონდ თვითდაწყნარება, ეს არ არის ნუ ომია ახლა მე რა ვქნა, პირიქით, აბსოლუტურად პირიქით არის. აი ეს საღი აზრი მოდის წინაპლანზე და ეს საღი აზრი შემდეგ უკვე მობილიზებას გიკეთებს და გეგმებსაც დაგისახავს და კიდევაც ჩამოწერ მე შემიძლია ეს გავაკეთო, ეს გავაკეთო, შემიძლია შემოვიერთო თანამოაზრეები და მოდი აბა ვაკეთოთ და დგამ თამამ ნაბიჯებს. აი ეს პრაქტიკა მგონია რომ მარტივი არის ყოველ შემთხვევაში რა, ხო, ოღონდ ცხადია ამისათვის უნდა როგორღაც გავხადოთ ეს ცხოვრების წესად. ეს არ არის ერთჯერადი რომ ერთხელ იყოს, აი ეს თუ ყოველ დღე თუ ამას შევძლებთ, ეს იქნებოდა ძალიან კარგი. კიდევ ძალიან მეხმარება ისიც რომ ნაკლები ვუყურო ხოლმე აი ეს აღმაშფოთებელ და განერვიულებულ საინფორმაციო ცნობებს. საკმარისია დღეში 15 წუთი გადაიკითხო ცნობები და შეხედო ამბებს და ყველაფერი იცი ახლა უკვე რა ხდება. მთელი დღე თუ არის ჩართული რაღაცა მით უმეტეს სახში, ხო, აი რაღაც რომიდანაც გადმოდის ეს შიში შეშფოთება, არ ვამბობ რომ არ უნდა ვიცოდეთ, უნდა ვიცოდეთ აუცილებლად ყველაფერი. ოღონდ ერთია ინფორმაცია მივიღოთ და მეორე არის კიდე ემოციები გადმოვიდოთ რა, ანუ ემოციური სამყარო ხო გვედება რა და ამიტომ აი შევზღუდავდი ამასაც რა, რომ შევისწავლოთ ყველაფერი რა ხდება, ოღონდ ნუ დაუთმობთ ამას მთელ დროს. ერთი კიდევ ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ განსაკუთრებით ესე რთულ პერიოდში, როცა აი ქვეყანა თითქოს გადაირია დედამიწა რა, პლანეტა, აი სუფთა ესეთი გადარევის მდგომარეობა არის, თვლი რომ ჯანმრთელობა ერთ-ერთი ყველაზე უდიდეს სიმდიდრედ გადაიქცევა ბანკის ანგარიშებზე ბევრად მეტად, იმიტომ რომ ჯანმრთელი ადამიანი უფრო გადაარჩენს ვიღაცას, უფრო დაეხმარები შენს ოჯახსაც. აქეთ რო ხარ მოსახედი, ნუ რაღაც დაეხმარები ხო, მაშინ აქეთ დახმარება გინდა. და ეს შეიძლება ის პერიოდიც არის ტრაგიკული მართალია, მაგრამ მიგვანიშნებს იმაზე, რომ მოდი მიხედე რა შენ თავსაც რა, მოდი გაშიფრე რა არის შენი ჯანმრთელობის საწინდარი წყარო, იქნება რაღაცა დაამატო დღეში, ან მეტი სიარულია, ან რაღაცა სუნთქვის ვარჯიშებია, ან რაღაცა სატრენაჟორო დარბაზი, რა ვიცი, რაღაცა რასაც გრძნობ, რომ რაც გრძნობ რომ დაგეხმარება ამ ჯანმრთელობის უზრუნველყოფაში. ო, აწიო ტვირთი. ხო, ხო. შეჭირდება ეხა ჯანმრთელობა იმისთვის, რომ ტვირთი აწიო. ზუსტად ამაზეა ლაპარაკი და ჯანმრთელის ხეული და ჯანმრთელი ფსიქიკა ფიქრობ არის ის მნიშვნელოვანი ელემენტები, რაც დაგვეხმარება, რომ ბავშვებს ნაკლები შიშები ქონდეთ. აი აქეთკენ მივდივარ რა. ჩვენი გავლით შეიძლება მოხდეს ბავშვების დამშვიდება, ჩვენი შინაგანი სამყაროს ნაწილი არის ის, რაც მათ დაამშვიდებს და ჩვენი შინაგანი სამყაროს ნაწილი არის ის, რაც მათ ააღელვებს კიდევაც. ნამდვილად. აი ახლა სამშობლოს შესახებ, თავიანთი ქვეყნის შესახებ, აი ამ ომის ქარცეცხლში რა უნდა წარმოდინდეს ამ კოკიდან. ჩვენ ვუყურებთ უკრაინელ ბავშვებს, რომლებიც დიდებთან ერთად იცავენ თავიანთ ქალაქებს, თავიანთ სახლებს. აი რა და როგორ ვასწავლოთ ეს? პატრიოტიზმი საერთოდ ისწავლება? Ну, ახლა პირდაპირ გეტყვი, რომ არა. ცხადია, არა. შეუძლებელია პატრიოტიზმის სწავლება. ისევე როგორც შეუძლებელია ასწავლო ბავშვ სიყვარული. შეიძლება ასწავლო სიყვარული, ვერ ასწავლო სიყვარულის გაკვეთილი წარმოგიდგენია, აბა ბავშვებო გადაშალეთ. ხო, არ ვიცი. აი ახლა რა ფიქრია? ხო, აბა გადაშალეთ ახლა სიყვარულის სახელმძღვანელო 23 გვერდზე და გამოიყვანეთ მაგალითი 7 ბებიას მიუტანე წყალი და გამოავლე. ხო, სისულელე გამოდის არა? ანუ არის სწავლება. იქნება გვეცა და კაცობრიობა და გაეჭრა იქნება ასეთ სახელმძღვანელო. არა, მე გეტყვი, რა შეიძლება გავაკეთოთ? სწავლა ნამდვილად, სწავლა შეიძლება მასწავლონ წერა,
ანგარიში შეიძლება მასწავლონ, უნარჩვევები ისწავლება ნამდვილად, მაგრამ პიროვნული თვისებები არ ისწავლება. Და სიყვარული სამშობლოსადმი პატრიოტიზმზე უფრო მეტად ამ ტერმინს ვიხმარდი. ასევე არ ისწავლება, ხო, ისევე არ ისწავლება, როგორც სიყვარული საერთოდ არ შეიძლება, მაგრამ ა პიროვნულ თვისებებს აქვს ესეთი უჩვეულო მახასიათებელი, რომ ისინი იფურჩქნება და იშლება იმის მიხედვით, თუ რა სურათ ხატებს ხედავს ბავშვი თავის გარშემო. ანუ სამშობლოსადმი სიყვარულის, რომ გადაედოს ბავშვს, სჭირდება გარემო ადამიანებისა, რომლებსაც უყვართ სამშობლო თვითონ. დიდების გარემო უნდა, რომლებიც გამსჭვალული არიან ზრუნვით თავისი ქვეყნისადმი, რომლებსაც უყვართ თავისი ქვეყანა და არა მარტო შინაგანად ჩუმად უყვართ, როცა მარტო ინ დარჩებიან, არამედ მოქმედებენ ამისათვის კიდევ და ბავშვი ამას ხედავს. აი წარმოიდგინე ახლა, რომ ბავშვების ჯგუფი იზრდება ისეთ მშობლებთან, რომლებიც ყოველდღიურად ზრუნავენ თავის ქვეყანაზე და უყვართ და გამოხატავენ წვრილმანებში, არ დააგდებს ქუჩაში არაფერს, წავა დაგვისი იქ, სადაც თავისი სახლი არ არის და თავისი ეზო, მაგრამ მიყვარს ეს ჩემი მიწაა და ამიტომ ვგვი. ასევე ეს გამოიხატება სამშობლოს დაცვისადმი მიდრეკილებაში და თუ ეს ყველაფერი, თუ ამ ყველაფერს ხედავენ ბავშვები, ნუ თუ მათში არ გაიღვიძებს და სწავლა რა თუნდა ამას. ეს სწავლა არ არის, ეს არის ჩვენება. ნახე, პატრიოტული ლირიკა ჩვენ გვასწავლიდნენ. მე მახსოვს მაგალითად ამას, როგორი სიამოვნებით სწავლდი, მე როგორ ვამბობდი საბავშვო ბაღში ამ ლექსებს და გულზემჯი. ეს ჩემზე ყოველ შემთხვევაში ძალიან მოქმედებდა. დღეს ასწავლიან ამას. ეს მოდაში აღარ არის, ასეთი გრძნობა მიჩნდება. შენ როგორ ფიქრობ? ის შედევრები, რაც შექმნილა სამშობლოს სადიდებლად ქართულ ენაში, განა შეიძლება, რომ ის ბავშვმა არ იცოდეს. ვინ უნდა მიაწოდოს ეს მასწავლებელმა და მშობელმა, ხო? აი ამას როგორ უყურებ? ცხადია, ცხადია. ოღონდ ერთ დეტალს შემოვიტანდი აი ამ ჩვენს საუბარში. რასაც ვხედავ ძალიან ბევრ ბავშვებზე და განსაკუთრებით მოზარდებზე, რომლებსაც არ უყვართ აი ამ კლასიკის შესწავლა, არ უყვართ ამ ლექსების არც დასწავლა. იცი რა, არის ისეთებსაც ხედავ, რომლებსაც უყვართ ეს ყველა. მართალია ძალიან ცოტანი არიან, მაგრამ ისეთებიც არიან. განსხვავებას იცი რაში ვხედავ? თვითონ ლირიკა და თვითონ ნაწარმოები არაფერ შუაში არ არის აქ. მიმწოდებელია შუაში. აი ეს მასწავლებელია, რომელიც არის შუამავალი ბავშვსა და კლასიკურ საგანძურს შორის. და თუ ამ მასწავლებელს ეს კლასიკური საგანძური მოაქვს, როგორც მხოლოდ სკოლის პროგრამის ნაწილი იმისთვის, რომ ტესტი ჩაიბაროს, თან ამას აკეთებს მკაცრი სახით, თან ეჩხუბება ერთ-ერთი ახალგაზრდა ბავშვისგან მოვისმინე ასეთი ფრაზა, როცა შევეკითხე მასწავლებლები, როგორი ყავს თქო რა სკოლაში. იცი რა, არც ერთი მასწავლებელი არ მყავსო, რომელიც გაკვეთილის წინ რო დამინახავს, მკითხავს როგორ ხარო. აი ხა, როცა შემოდის მასწავლებელი, როგორ ხარის მაგიურად, გადაშალეთ, როგორ შეიძლება რომ არ მოიტანეთ დავალება და ამის ფონზე ამოიღებს საგანძურს, ეს საგანძური არ არის საგანძური ბავშვისთვის. აბა როგორიღა საგანძურია მკაცრი საძულველი მასწავლებლის მიმართ. ესეთი რამდენიმე წლის წინ, კი არა, ერთი 10 წლის წინ ესეთი ექსპერიმენტი ჩავატარეთ ჩვენ საქართველოში. გავზომეთ, როგორ უყარდ ბავშვებს თავისი მასწავლებლების სხვადასხვა საგანში, აი ბოლო კლასის ბავშვებზე რა. შემდეგ რომ ჩააბარეს ეროვნული გამოცდა, შევადარეთ იმ ტესტების ქულებს, რაც მიიღეს ეროვნულ გამოცდაზე. იმას თუ როგორ უყარდათ მასწავლებელი. აი გაგიკვირდება, სადაც მასწავლებელი ძალიან უყარს, ძალიან მაღალ ქულებს იმას. სადაც მასწავლებელი ზულს პრაქტიკულად ჩააგდეს იქ. ანუ კლასიკურ საგანძურს მიმტანით ჭირდება, შალვას მაგალითი არ მოიწდება, მამა ჩემს ვიხსენებ ახლა, რომელსაც ყავდა მასწავლებელი ვარვარა ვარდიაშვილი, რომელიც ხო, აი ცნობილი ყველა, ისე მიაწოდ, ისე აწვდიდა ვეფხის ტყავსანს, რომ დღემდე ჯიბით დააქვს მამა ჩემს ვეფხის, ნახევარი ვეფხის ტყავა 2-3 ზეპირადიცის თვითფრინავში, სადაც კი წუთს ნახავს, ამოიღებს და მაშინვე კითხულობს, კითხულობს, იმდენად კითხულობდა და წლების განმავლობაში ისე უყურებდი ამას, რომ მეც და მე არ მყავდა სამწუხაროდ ვარვარა ვარდიაშვილი სკოლის მასწავლებლად და მიკვირდა რა აინტერესებს ამ ვეფხის ტყავსანს. ჩემთვის ვეფხის ტყავსანი სკოლიდან იყო ისეთი ნაწარმოები, რომელიც ნუ ძალიან არ მიხაროდა მაინც და მაინც რა, იმიტომ რომ ნუ რაღაცა დაიზეპირე, გაძალებენ, რთულია, ვერ იგებ, ვერ გიხსნის მასწავლებელი.
ამას რატომღაც ყველაფერი აუხსნეს, ამან რაღაცნაირად ყველაფერი გაიგო. ანუ თვითონ ვეფხისტყაოსნის ბრალი კი არ არის, მიმწოდებლის ბრალი არის ეს და ყველაზე დიდი კლასიკური საგანძური შეიძლება ბავშვისთვის საძულველი გახდეს საძულველი მასწავლებლის ხელიდან. ამიტომ სანამ კლასიკას მივიტან ბავშვთან, რატომ არ უნდა ვიზრუნო იმაზე, რომ შევაყვარო თავი. ჯერ მოდი მე შევუყვარდე და ჩემ სიყვარულთან ერთად ის რასაც მიუტან კლასიკაც შევუყვარდება, ხო თუ სიძულველს მიუტან, ხო და მე არ მოვეწონები, თვითონ პიროვნება არ მოვწონვარ რა, სუფთა პიროვნული ურთიერთობა, არა სპეციალისტი, არა კარგი მცოდნე, არამედ პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე. მაშინ რასაც მიუტან, ხო ისიც არ მოვეწონება. Da amitom gakhdeba patriotuli sauketeso patriotuli leksis gakhdeba izulebis natsili zaldatanebis natsili ar minda gakhdeba momashoret ogondes ara da tu damazalebt ha davizepirep ogond daviwiqeb rogorski gamotsdes chagipare istavla patriotizmi vera veristavla da chven titon gvaviqdeba qoveltvis rom ყველაფერი მომდინარეობს უფროსებისგან, როგორ იზრდება ბავშვი, მხოლოდ ჩვენზეა დამოკიდებული. აი ეს გვავიწყდება, მე ჩემ თავსაც ველაპარაკები ახლა შენთან დიალოგში. აი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცნება სამშობლოს გვერდი. გმირობა როგორ უნდა მივიტანო მასთან. აი ნახე, როგორ ავუხსნა. როგორ ავუხსნა. ცხადია, რომ გმირებადაც იბადებიან, ან ზოგჯერ გარემოება ქმნის გმირს, ისეთი სრულიად ორდინარული ადამიანისგან, მაგრამ ახლა, როდესაც უყურებენ თავიანთ თანატოლებს, რაღაც პარალელები, როგორ გავავლო, როგორ მივაწოდო. იცი რა, მე როგორც ჰუმანური პედაგოგიკის რუპორი, წარმომადგენელი, თავს და თავს უხედავ ურთიერთობებში, როგორი ურთიერთობა დამყარდება აღმზრდელს და ბავშვს შორის, მშობელს და ბავშვს შორის, როგორი არის აი ის ოქროს ძაფები, ურთიერთობის ძაფები, რომლებიც გაბმულია გულიდან გულისაკენ პირდაპირ. თუ ეს ძაფები არის მდიდარი, სიყვარულით გაჯერებული, ერთმანეთზე ზრუნვით სავსე, მაშინ იზი ორი სული იზიდავს, როგორ მოკლედ თუ ოქროსია. ხო, თუ ოქროსია ეს ძაფები. აი ხლა წარმოვიდგინოთ, რომ ეს ძაფი ოქროსი არის. მაშინ ჩემი განცდა გმირის შესახებ, მესამე ვიღაცის შესახებ, რომელსაც ვუყვები ბავშვს, რომელსაც მოვწონვარ, რომელსაც ვიზიდავ რაღაცნაირად და მეც მიზიდავს ეს ბავშვი, საუბრობს გული გულთან. ხოლო თუ ეს ძაფები ოქროსი არ არის და რა ვიცი დაჟანგული რკინისგან არის და ან კიდევ მაგნიტივით განიზიდავენ ერთმანეთს, მაშინ ჩემი მონაყოლი გმირზე ასევე განიზიდავს. ჯობია საერთოდ არ მოუყვე მაგ დროს, სანამ აი ეს ძაფი არ გაიდნება გულიდან გულზე. და ამიტომ თუ ეს მოხდა ჰუმანურ პედაგოგიკას, სულ ამაზეა, მეტი არაფერზე არ არის. აი ეს გავაკეთოთ პირველ რიგში, რომ ჩვენ სიტყვას სულ სხვა ძალა მიეცეს, სულ სხვა მაგია მაგია დაედოს ჩვენს ყველა ნათქვამ სიტყვას. ძნელი ამბავია, აი ძალიან რთული ამბავია და მოითხოვს ბევრ შემთხვევაში საკუთარი თავის გადახედვა, საკუთარი პარადიგმების გადახედვა, სოფხედველობის გადახედვას, ემოციებისაც ცხადია. აი ტოლსტოის ფრაზა არის: ბავშვის აღზრდა საკუთარი თავის აღზრდაშია. მშობლებს მიმართა ამით. აი თუ გინდა რომ ბავშვი აღზარდო, შენ თავი აღზარდე და ეგ არის ნამდვილი გზა. სინამდვილეში ეგ არის ღრმა ფილოსოფიაც, ქრისტიანული მართლმადიდებლური ეთიკის, რა როგორ შეიძლება სხვა ადამიანზე იმოქმედო, არა, აი შენ გაქვს შენი თავი სამოქმედო რა, აი შენი შინაგანი სამყაროა ის ველი, რომელიც უნდა გაამდიდრო და გაანაყოფიერო და გაზარდო იქ და თუ ამას მოახერხებ, შენ შეიცვლები ჩემ გვერდზე, აბა რა. შენ ახსენე ოქროს ძაფები, ხო, რომლითაც მე ვუკავშირდები ჩემ შვილს და რაღაცას ვასწავლი, ვუხსნი, ვუთითებ. მაგრამ როგორ გავუბა ეს ძაფები თავის თანა მემამულესთან, თავის თანა მოძმესთან და უბრალოდ მოყვასთან. ნახე, ჯერ მაინტერესებს მოყვასი. როგორ ავუხსნა, რომ ეს შენი თვისტომია. ეს პირველ რიგში უნდა გიყვარდეს, იმიტომ რომ თუ შენს თვისტომს ვერ შეიყვარებ, არაფერი არ გამოვა. სხვას ვერ შეიყვარებ.
Тамрико, ისე იგივეს ვიტყოდი. მოდი კი არა აუხსნათ, აბავთ სადოდ და ვაჩვენოთ. ჩვენებაში რას უგულისხმობ? Იმის მაგივრად რომ მოუყვე წადი უნდა გიყვარდეს თვისტომი. დამეგობრებულ და გულით მეგობარ ბავშვს წავიყვან და ვაჩვენებ თუ მე როგორ მიყვარს ჩემი თვისტომი. Და ვაჩვენებ რომ ამ სიყვარულისგან თვისტომიც ბედნიერი გახდა, მეც ბედნიერი გავხდი და ამ ბავშვმაც გაიხარა ჩემ გვერდზე. Აი უბრალოდ დავანახებ ჩემს ჩემი შინაგანი სამყაროს გამოვლინებას. ეს არის აი ნამდვილი აღზრდა. ეს არის აღზრდა, რომელსაც იცი როგორ უწოდებენ, აღზრდა აღზრდის გარეშე. Აფერი აღზრდა არ არის საჭირო. გარემო შექმენი და გარემო აღზრდის ბავშვს. შენი შინაგანი სამყარო დახვეწე, გამოავლინე და ის აღზრდის ბავშვს. ერთ-ერთი ვარჯიში, რომელსაც აუცილებლად გადის ყველა მშობელი, ვინც კი ჩვენთან მოდის ტრენინგზე, ასეთია, ვაწერინებ ფურცელზე. დაწერე ერთი თვისება, რომელიც გინდა რომ შენ ბავშვს ქონდეს, როცა გაიზრდება. პიროვნული თვისება, ის კი არა სპეციალისტი იყოს რაღაცაში, არა პიროვნული თვისება. Ну, წერენ ხან მინდა რწმენით იყოს გამშვალული, ხან მოსიყვარულე მინდა, ხან ზრუნველი მინდა იყოს. ახლა მეორე შეკითხვა. მოდი აბა, შენ თავს დაუწერე ქულა მაგ საგანში. აი წარმოვიდგინე, მე შეიძლება დავწერო, მინდა ჩემი შვილი იყოს მზრუნველი. ახლა მოდი და აბა მე დავუწერო ქულა ჩემ მზრუნველობაში 10 ბალიანი სისტემი და თუ 2 ანს ვიღებ და 3 ანს, ხო, ჩემ თავს უწერ ამას. როგორ შეიძლება მე არ მქონდეს და ვინმეში გამოვავლინო, ხო? გარემოსაც ვერ ვქმნი მზრუნველს და აი მანდ ვარ ვიძულებული რომ ვიფიქროთ, ახლა უნდა აუხსნა რას ნიშნავს ზრუნვა. მე არა მაქვს თვითონ, მე ვერ ვავლენ, მე არ მაქვს მიდრეკილება ეს ყოველწუთიერად ვაჩვენო. ამიტომ ვაჯენ და დავსვავ და ვუხსნი, წადი უნდა იზრუნო, გაიგე, ბებიას წაუღე. აი ამ რას ვაკეთებთ ამით? ვანახებთ ნიმუშს, როგორ უნდა ძალდატანებით გააკეთებინო რაღაცა. ახლა ძალიან მაინტერესებს მტრის მიმართ დამოკიდებულება. მე პატარობიდან უნდა ჩავუნერგო მას რა არის მტერი და მოყვარე. უნდა ვაჩვენო კარგი ასე. როგორ მოიქცეს მტერთან? უნდა ვუთხრა თუ არა მთელი სისასტიკე. აი ის რასაც ჩვენ ვხედავთ დღეს ეთერში, ხომ? გავუღვივო თუ არა ეს სიძულვილი, აგრესია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, ორ შეკითხვას შეიცავს. როგორ უნდა მივაწოდოთ ტრაგიკული ინფორმაცია ბავშვებს? და მე გავუღვივოთ თუ არა სიძულვილი და აგრესია. რაც შეეხება მიწოდებას, კიდევ ერთი კლასიკური პედაგოგიური იდეა ესეთი არის, ერთ-ერთი კლასიკოსისგან ნათქვამი, რომ ბავშვს ყველა ასაკში შეიძლება ასწავლო ყველაფერი, რაც გინდა. ანუ აი საბავშვო ბაღში შეიძლება ბირთვული ფიზიკა ასწავლო, ფორმა მოსაფიქრებელი, როგორ უნდა მოიტანო ბავშვამდე და იგივე შეიძლება ითქვას, მძიმე ინფორმაციაც შეიძლება ნებისმიერ ასაკში მიეწოდოს, ოღონდ ფორმა არის აუცილებლად შესარჩევი, საუბრის მანერა არის შესარჩევი გამომდინარე ბავშვის ასაკიდა. Ну, ხა დაწყებით კლასებში სვანაირად ვისაუბრებდი მოზარდებთან, სვანაირად ვისაუბრებდი, მაგრამ შევეცდებოდი რომ არ დავმალო. ცხადია, პატარა ბავშვებთან უფრო შერბილებულ ფორმებს ავარჩევდი, მოზარდებთან უფრო რეალობასთან მიახლოებულს, მაგრამ მაინც შევეცდებოდი რომ მაინც მიუახლოვდები ხა ჩვენს ბიბლიურ ჭეშმარიტებას, რომ ერთ სილაში, ერთ ლოყაში რომ გაგაწმიან მეორე მიუშვირე თუ შენ რო დაგარტყამენ დარტყი. რომელი გჭირდება ხა ჩვენ ნახე ოკუპირებული ქვეყანა ვართ და რა ხდება ჩვენს გარშემო? რა ხდება? რუსეთი არ იხევს უკან არაფრის წინაშე. მისთვის არ არსებობს კანონები, რომელსაც აღიარებს მსოფლიო. შენ ხარ ერთი პაწაწუნა ქვეყანა, ოკუპირებული და 40 კილომეტრში შენი ჯარი დგას ოკუპანტის. ამრიგო, სანამ ვიტყოდე რას გავაკეთებდი მე, ცხადია ჩავიხედავ და რისი მწამს მე. რაც მწამს, ჯობია რომ ის უთხრა და ის გავაკეთო და ის ვაჩვენო და ის აღვზარდო. გულწრფელი იყო, ანუ გულწრფელი რწმენის დონეზე, აი ღრმა რწმენის დონეზე. ჩემთვის რწმენის განმარტება, მიუხედავთ იმისა, რომ რთული ამბავი არის, მარტივად შევძელი მგონია რა. აი ეს გულწრფელი რწმენა ჩემთვის არის ასეთი აზრი, რომ ყველაფერი არის ღმერთისგან, ყველაფერი არის სიყვარულით და სული საკეთილდღეოდ.
ეს განმარტება სადაო ხდება, როცა აი ომი არის და როცა უბედურება ხდება და როცა მტერი მოდის, ყოველთვის შეიძლება ვიკითხო ეს როგორ შეიძლება ჩემ სასიკეთოდ იყოს ან ჩემ სულის სასიკეთოდ და ცხადია მე არ მაქვს პასუხები, არ ვიცი როგორ ხდება ეს ყველაფერი და რა არის იქ ჩაფიქრებული და როგორ, არანაირად არ ვიცი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ბავშვს შევეცდები ის ვუთხრა და ის აუხსნა და ის ვაჩვენო, რაც მწამს. მე პირადად უფრო ქრისტიანული ეთიკისკენ ვიხრები, მაგრამ ჩიხში მაქცევს მცნება გიყვარდეს მტერი შენი და არ ვიცი, აი როცა კართან არის მომდგარი მტერი, ჩემს უკან არის ოჯახი, ახლა როგორ მიყვარდეს ქრისტემ? კი, კი, ჯერა მცნებაა ჩემთვის, მაგრამ როგორ გავაკეთო ეს მცნება და რა თქმა უნდა არ ვიცი. გულწრფელობა ჰუმანური პედაგოგიკის ერთ-ერთი ძლიერი საფუძველია. გულწრფელი ვიქნებოდი ბავშვი. აი ზუსტად როგორც ახლა ბოლო ორ წუთში ვილაპარაკეთ, აი ეს არის საუბრის თემა, ბევრი საუბრის თემა მოზარდებთან. იმიტომ რომ ჩვენ ვუყურებთ ახლა ნახე ქალაქებში როგორ დგანან, როგორ დგანან მედგრად, თავგანწირვით, სრულიად არიხე მე მშულს ამ ხალხის. სწორად გაიგე ხა და ალბათ სმენელის და მაყურებელის სწორად გაიგე. მათი სიმტკიცის, მათი ერთგულების, მათი თავგანწირვის, ერთთან შეუპოვრობის. ჩვენ ძალიან გვჭირდება ეს. ოღონდ შენი არ იყოს, არც მე არ ვიცი, აი როგორ, როგორ. ეს ჩემი. აი ნახე, როგორზე შევკრიბავდი ახალგაზრდებს, ნათესავებს, ხოებს, რა ვიცი, მოზარდი ასაკის ცოტა პატარებს და აი ასე გულწრფელად ვეთყოდი. აი იქნება დამეხმაროთ. აბა მოდი დავიწყოთ მსჯელობა. როგორც კი ამ გულწრფელობას ხედავენ აღმზრდელისგან, მასწავლებლისგან, მეგობრისგან, ძალიან დიდი სიბრძნე იღვიძებს ხოლმე ბავშვებში. იწყებენ მსჯელობას, იწყებენ ფიქრს, იწყებენ რაღაცა თავისი შინაგანი სამყაროს გახსნას. მოდი ვეძებოთ პასუხები. იმიტომ რომ თითქმის ყველა, თუ უმეტესობა კი არა, შეიძლება თითქმის ყველა შეკითხვა პასუხგაუცემელია. ჩვენ არ ვიცით, არ ვიცით დედამიწა საიდან, არ ვიცით მზე რატომ, არ ვიცით წყალი აქ როგორ მოხვდა ჩვენ პლანეტაზე. ჩვენ ჩვენი თავის შესახებ თითქმის არაფერი არ ვიცით ბოლო-ბოლო რა. შეგიძლია დათვალო შენში უჯრედების რაოდენობა, უჯრები დათვლილი მაქვს. დათვლილი მაქვს ზუსტად. ხო, შიგ რა ხდება მე არ ვიცი, ამ სხეულში რა ხდება, ლაპარაკი არ არის, ვიცოდე კიდე სამყაროში რა პროცესებია, არ ვიცით. მეცნიერი არ არის, მეცნიერი რომელიც გასცემს პასუხს შეკითხვაზე რატომ მოხდა ეს? როგორ კი ახსნიან, ხო, დაეჯახა რაღაცა რაღაცას და შემდეგ ხდება ასე და ისე, ხო? ხო, ეს ორი დიდი აფეთქება, მაგრამ რატომ მოხდა ეს? რა იყო პირველი მიზეზი? Ну, პასუხგაუცემელია. აი, მოდი გულწრფელად ვილაპარაკოთ და მივიდეთ ამ რთულ საკითხებამდე ერთად, რომ არ გვაქვს პასუხი ჩვენ თვითონ ყველას. რა ვქნათ? აი, კარში მოვიდა, ახლა უნდა რომ თავში ჩამარტყას. ახლა რა გავაკეთო, ხო? აი, მცნება მეუნება. შეიყვარე, რა უნდა სიყვარული აუხსნა, დაუჩოქო, რა ვიცი, მივენდო ჩამარტყი თავში, მომიკა, ეს თქვა? თუ აქეთ ავიღო და აქეთ ვესროლო და აქეთ ვიმსჯელოთ? აი ეს თვითონ მსჯელობის პროცესი ბავშვებთან და მოზარდებთან განსაკუთრებით, როგორც კი საშუალება ეძლევათ ილაპარაკონ, ტვინი ეხსნებათ. ცე ყოველჯერზე სულ შენიშნული მაქვს რა. სადაც კი მისცემ საშუალებას და მოუნდება კიდევ, თავარია მოუნდეს შენთან ერთად რაღაცაზე მსჯელობა, იწყებს ლაპარაკს და თითქოს ტვინი იწყებს მუშაობას იქ, რაღაცა პროცესები მიდის, დაფიქრდება რაღაცებზე. როგორც კი ვუხსნი რაღაცას რა, რომ ეუნები ეს ასია, ეს ასია, ეს ასია, ტვინ ჩაკეტილი აქვს რა, აზროვნება არ ხდება არაფერი რა. ამიტომ ახსნის მაგიურად ჯობია, მით უმეტეს გულწრფელობა აქ მნიშვნელოვანია და არ ვიცით ამიტომ, აი არ ვიცი. ხო, იცი, მე ვაფასებ შენს გულწრფელობას ნამდვილად და უდიდესი ღირებულებაა გულწრფელობა და გიწევს შენს თანაგრძნობისკენ. მაგრამ არ ეხა გადავედი სხვა საკითხზე. ცხელი გული და ცხელი თავი, რომელიც აქვს ყველა მოზარდს, მათი შეცდომაში შეყვანა არის ძალიან ადვილი. ყველას აქვს იარაღი, ახალი იარაღი, საკუთარი iPhone-ი, რომელშიც იღებს უამრავ ინფორმაციას დღეს. მე არ მაქვს არანაირი შესაძლებლობა, რომ ეს ინფორმაცია მას ან ავუგრძალო, რომც მომინდეს, ვერანაირად ვერ გავწყვეტ ამ კონტაქტს, ხო? და ძალიან ადვილია მათი გამოყენება გულუპრილო, მათი ენთუზიაზმის, მათი სიყვარულის გამოყენება ანტისახელმწიფოებრივად. ეს ძალიან ადვილია.
ცოტა წარსულს შევხედავ, ну, айхла ბოლო წარსულს შევხედავდი ბავშვების თვალთახედის კუთხით, ახლა. ფილმებს უყურებენ, მულტფილმებს უყურებენ, კომპიუტერულ თამაშებს უყურებენ. ძალიან ინტერესით ვაანალიზებ მე თვითონ ფილმებს, ნაწარმოებებს, რომლებიც ბავშვებს იზიდავთ. აი რომ გადახედო გმირის ისტორიას, რომ რასაც გმირი გადის ნებისმიერ ბლოკბასტერში თუ რა ვიცი, დადებითი პერსონაჟი, რომელსაც ვუთანაგრძნობთ, ძალიან ბევრ შემთხვევაში ძალიან ბევრ სისასტიკეს ჩადის. აი ჯეიმს ბონდი აიღე, ნახევარ მსოფლიოს ამოწყვიტავს, რომ მეორე ნახევარი გადაარჩინოს და ამას გულ შემატკივრობ. ყველა სპაიდერმენები, აი სპაიდერმენები ესეთნაირად არიან, ანუ ეს შენი შეკითხვა თავს იღებს აი ამ ფესვებში. I am surat khatebshi, romlebzets bavshebi izdebian multfilm nebismieri multfilmidan daqebuli, sadats tavari personaji, romelsats vutanagznobt titkos da ketili biznis gzaze, mzadari rom tsemos, moklas, moatquos, gadaagdos da rom iagtsevs am sabolo tavis vitom ketil mizans, chven pirivart da vitsini vart ert drowlat. Da gvikharia, ra gagvekharda, kho James Bond-ze, ra gagvekharda, kho Spider-Man-ze iara. Ai daakhloebit, kho apetkebebze ia. როცა ეს როგორ თქვენ ბექგრაუნდია უკვე, ხო? როცა ეს აღზრდა შედგა, ოღონდ არა ჩვენი აღზრდა. ნახე, დღეს ბავშვებს მარტო მე და შენ და ბებიები და ბაბი, პაპები და მასწავლებლები და მშობლები კი არ ზრდიან, ეკრანები ზრდიან ის კონტენტი, რომელიც ამ ეკრანების უკან დგას. ვიღაცამ ხო შექმნა ეს კონტენტი, არა? იმან ჩადო რაღაცა თავისი ინტერესი ჩადო, შეგნებულად, შეუგნებლად, არ ვიცი, ხო? ამ ინტერესმა უკვე აღზარდა ჩვენი შვილები და უკვე გაბოროტებული, როგორც ჩვენ თქვით, ხელგულიანი ბავშვი ერთიარო გარდატეხის ასაკებია და ეს აცხელებს, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა უნდა გააცხელო, ხო? და რას აცხელებს? აი ამ უკვე ჩათესილ სურათხატებს, რომლებიც მთლად კარგები არ არის, რა, პიროვნულ თვისებებს, ანუ აი ამებს აცხელებს უკვე. თუ ამ საფუძველს გავითვალისწინებთ, მაშინ რა თქმა უნდა ესეც გულახდილად საუბრის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და არაერთხელ მისაუბრია მე თვითონ ახალგაზრდებთან აი ამაზე. მოდი დავდგეთ და სქემებით დავხატოთ ის გზა, რომელსაც გმირი გადის და მოდი გავიხსენოთ ჩვენი საყვარელი გმირები და დავაკვირდეთ აბა იმათ რა ჩაუდენიათ ამ ვითომ კეთილ გზაზე და მოდი ვიმსჯელოთ რა. კარგი იქნა რომ ცემა აგერ უდანაშაულო უბრალოდ გადაეღობა გზაზე, მაგრამ ეს კეთილ ბიზნესკენ მიდიოდა, მაგრამ ხო ცემა ვიღაც უდანაშაულო. აი მოდი ვილაპარაკოთ ამაზე, ვიმსჯელოთ. ფას დაუდებელი არის ბავშვი თუ გამოგვივა აღზარდოთ დამოკიდებულება ყველაფრის მიმართ, რასაც ხედავს. საღი დამოკიდებულება, გონიერი დამოკიდებულება, აი ეს არის რა, სასწავლებელიც, ახსაზრდელიც, განსავითარებელიც ბავშვი და შემდეგ უკვე მიუცეთ მას ნება, როცა ცხოვრების გზაზე გადის, უკვე თავისუფლება მიუცეთ, ვილოცოთ და მიუცეთ თავისუფლება, რომ ეს დამოკიდებულება მას უშველის ყველა სიტუაციაში. აი ახლა მედია რო არ ვახსენო არ შემეძლია, იმიტომ რომ ჩართულია ახლა განსაკუთრებით ყველაფერი რაც გვაქვს სახლში, დავანებოთ ამ ტელეფონს რომელიც ჯიბეში აქვს, ყველა საინფორმაციო საშუალება, ხო? ამ შემთხვევაში რადიოს და ტელევიზიას გულისხმობ, გახსნილია ჩვენი ლეპტოპები და ისმის. აი ამ ნიაღრის ასე ვთქვათ დახვედრაში, მისთვის წინააღმდეგობის გაწევაში რა ვურჩიოთ? აი მე რას ვიფიქრებდი და მართალი გითხრა, ეს ბავშვებთან ურთიერთობაში მეხმარება, სადაც კი რამე პროგრამა გვაქვს, იქ ნებისმიერი აკრძალვა ან შეზღუდვა, აი 1 საათი დღეში ითამაშეთ, მერე წამო რაღაცა ვაკეთოთ ან რაღაც შაბათკვირეობით უფრო მეტი ითამაშოთ, რა ვიცი, ეს შეზღუდვები ბავშვებს ძალიან ცუდადღებულობენ რა, მოკლედ ამ შეზღუდვებს სამაგიეროდ მოქმედებს რა, შევთავაზოთ რამე სანაცვლოდ ისეთი, რომ ისეთივე საინტერესო იყოს ბავშვის ბუნებისთვის, როგორც აი ეს თამაში და ეს მულტფილმი და ეს ინფორმაციული ნიაღვარიც არის ხოლმე საინტერესო ბავშვისათვის. შევთავაზოთ რამე სხვა. მოდი ვნახოთ რა ხდება ქვეყანაზე ნახევარი საათის განმავლობაში. ნაცვლად იმისა, რომ 1 საათი, სამაგიეროდ მეორე ნახევარი საათი ურთიერთობას დავთვლით. შენ რა გაინტერესებს? ვეტყოდი ჩემს შვილიშვილს. მოდი მაღაზე ვილაპარაკოთ, ხო? მოდი გაინტერესებს რაღაცა ანიმე გაინტერესებს? მოდი დავჯდეთ და მანგა წავიკითხოთ და ვზივარდ და ერთად ვკითხულობ. მოდი გაინტერესებს ეს სამაგიდო თამაში? დავჯდეთ და ეს ვითამაშოთ, ხო? ანუ ისეთ რაღაცას შევთავაზებდი, რომ ჩემთან კონდეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ხო მიყვარს.
და აი მინდა რომ ჩემთან კონდეს ურთიერთობა. იგივეს გავაკეთებდი ამ შემთხვევაში. გავიგოთ ინფორმაცია აუცილებლად, ვიცოდეთ, ოღონდ შევზღუდოთ, შევზღუდოთ. აი ვიცოდეთ არა 24 საათის განმავლობაში, არამედ 12 საათი ვიცოდეთ და მეორე 12 საათი საღი აზრი განვავითაროთ ჩვენში. გეგმა დავსახოთ, რა გავაკეთოთ და ვიმოქმედოთ ერთად, ხო, რაც შეგვიძლია, სადაც შეგვიძლია. ინფორმაციის მიღების და გავრცელების პარალელურად მოდი ემოციები არ გავავრცელოთ, როცა ისინი უღმართი გვაქვს, ხო? როცა ისინი ნეგატიური გვაქვს. იცი, ნახე ყველა ის ოქროს რჩევა, რომელიც ნამდვილად ოქროსია, რომელსაც ახლა შენ მიზიარებ, მე მოითხოვს უფროსებისგან ძალიან დიდ დროს, რაც უფროსებს არ აქვთ, ან თუ აქვთ, არ უნდათ რომ გაიღონ. მე არ ლაპარაკობ ყველაზე, მაგრამ უდიდესი ნაწილი ასეა. იჯდე და ბავშვთან ერთად გაანალიზო, მიაწოდო, ელაპარაკო, გამოიწვიო გულწრფელობაზე. ამას დრო და დიდი ძალისხმევა ჭირდება, პაატა. და არ არის ეს დრო და არც ძალისხმევა, როგორც ვაკვირდებით, ხომ? ცხადია, ბევრი რამე არ გამოგდის. ხმეც ეხა ვაცნობიერებ, აი ხატო არ გამომდის. და რომ ხატო მე, ბევრი ძალისხმევა დამჭირდება, ენერგია დამჭირდება, არასდროს არ ვიქნები მიახლოებული პიკასოსთან, ოდნავადაც კი, ხო, ვერ მიუახლოვდები, მაგრამ ძალისხმევა დამჭირდება. ცხადია, ყოველთვის შეგვიძლია ხოთ, მე ეს არ შემიძლია. მე არ მაქვს ამაზე დრო, ან საშუალება, ან ენერგია, ან რესურსი არ გამაჩნია ამისი. მე არ ვიძახი, რომ ეს რამე ცუდია და ახლა რა ცუდები არიან, ვინც ამას აკეთებენ. არავითარ შემთხვევაში ძალიან კარგი მშობლები არიან, ძალიან კარგი მასწავლებლები, უყვართ ეს ბავშვები. უბრალოდ ერთ რამეს ვურჩევდი ხოლმე ჩემ თავს პირველ რიგში რა. დილას რო გავახელ თვალებს, მოდი დავფიქრდები დღეს ჩემს შვილს, შვილიშვილს, ჩემს მოსწავლეებს ან აღზრდის ეკრანის უკან კონტენტის შემქმნელი, იმიტომ რომ მე დრო არ მექნება და ის კიდე ამას ნახავს, იმიტომ რომ როგორც სწორედ თქვი, ყველა ჯიბეებში უდევთ ეს ყველაფერი და ვერა უკრძალავ, ხო? ან ის იქნება ჩემი ბავშვის აღმზრდელი და მაშინ ის თავისებურად აღზრდის. იმიტომ რომ მე ხო სადმე მითითებია, მე მაინკრაფტის შემქმნელისთვის რა მინდა აღზარდოს აგერ ჩემს შვილში, რომელიც მაინკრაფტს თამაშობს. ხო, იმან თავისი რაღაცები შეიტან. ან მეორე შანსია, მე გამოვნახავ შესაძლებლობას. გამოვნახავ არა მხოლოდ დროს, დროის გარდა უფრო მეტი რამე უნდა და რესურსის გარდა. უნდა კიდევ შემოქმედება ამ ურთიერთობას, იმიტომ რომ ეს ჰუმანური ურთიერთობები აუცილებლად შემოქმედებას გულისხმობს, შემოქმედება გახსნილ ინტუიციას გულისხმობს. ძალიან ძნელია გეთანხმები. ძალიან ძნელია, მაგრამ თუ ამ სასწორს დავინახავ ცხადად, ვინ მაშინ ის მაინც ვთქვა, არა უშავს აღზარდოს ჩემი შვილი დღეს მაინკრაფტმა რა, სამაგიეროდ მე პირად ცხოვრებაზე ზედმეტი 2 საათი მექნება სანამ მაინკრაფტი და მაინკრაფტი ძალიან გავს ერთმანეთზე, ძალიან შემეშინდა უცებ ვერ მივხვდი რომ არ არის, ხო, არა ვიცი და ამიტომ გავმიჯინე. ხო, აი ეს არჩევანი გავაკეთოთ ჩვენ და თუ ახლა ვიტყვით რომ არ მაქვს ძალა, ნუ მაშინ იმას მაინც გავაცნობიერებ რომ რაღაცა მულტფილმის პერსონაჟმა აღზარდა ერთი აეროპორტში, სადღაც მივდიოდით მე და შალვა და გოგო, ერთი 5 წლის გოგო დაწვა უბრალოდ იატაკზე, ბღაოდა სანამ ველოდებოდი, ფეხებს აბარტყუნებდა და ხელებს და კიოდა მომეცით და გვერდზე დედმამა იჯდა და ერთმანეთს ეუნებოდნენ, არ მისცი, არ მისცეოდა. მერე რო შეწუხდა ყველა ამან ერთ 5 წუთი ესე იკივლა რა ბავშვმა, მერე ამ დედამოთხრა მიაშავეო რა, ამანაც ამოიღო პლანშეტი მისა, მომენტალურად დაწნა და ჩართო და დავინტერესდი ერთი რა ჩართო თქო და ნუ იქით გავიარე რომ ესე შემეხედა რა და სა მაშადა დათს უყურებდა რა ეს ბავშვი და იმ მაშადა დათში არ ვიცი ბედის ირონიის არის იყოს, ზუსტად ის მომენტი იყო, მე რო ჩავხედე რომ მაშა ესე იწვა და ფეხებს და ხელებს ესე აბარტყუნებდა რა. ანუ ნახე, მულტფილმმა აღზარდა ამ ბავშვში რაღაცა, უკვე ბოლო-ბოლო ასწავლა ქცევის წესები, პიროვნული რაღაც თვისებები გაუხსნა, ესეთი კაპრიზული და ეს და აი ეს ვნინდებოდა რა მაშ. ანუ მშობლებმა ვეღარ აღზარდეს, აღზარდა მაგა. აი ამას მაინც გავაცნობიერებდი. Ну, რა ვქნა, მე არ გამომდის ამან აღზარდოს. თუ არა და მაშინ იმას ვიფიქრებდი, იქნება უშოუ ამას აღმზრდელი, რომელიც შეაყვარებს თავს. კაი, მე არ შემიძლია. წამო, მოდი, აი სანთლით ვივლი, არ ვიცი, მსოფლიოს მოვივლი, სანამ არ ვიშოვი ესეთ აღმზრდეს ან რეალობაში, ან ონლაინში რაღაცნაირად, რომ შეაყვაროს ბავშვი და ამ სიყვარულის ფონზე კლასიკაც მიუტანოს, ვეფხვის ტყავსაც მიუტანოს, საუკეთესო პიროვნული თვისებებიც მიუტანოს, აღზრდაც მიუტანოს და აი ხა შენ ახსენე თოლია ჯონათან ლივინგსონს, ვას ვუკითხავ ჩემს ახსაზრდელებსო.
იქ დედა ჯონათანს ეუბნებ, შეწყვიტე ფრენა, რატომ დაფრენავ იქ, სადაც არ დაფრენენ სხვები? რატომ ესწრაფი იმ სიმაღლეებს, სადაც ტაბუა დადებული და აკრძალულია ფრენა? რატომ არ გავხარ სხვებს? შენ რას ეუბნები? შენს ეს ზუსტად ესე უნება დედა, იქ მარტო დედა კი არა, მამაც არის. დედა იმასაც ეუბნება, რომ ძვალი და ტყავი ხარ, დარჩენილიო ხო და წადი ჭამეო, როგორც ყველანი ჭამენ. და მაგ ეპიზოდში ასახული არის ის, რომ ზოგიერთ ბავშვს დაბადებიდან, ნუ ადამიანს, დაყვება ძალიან ძლიერი მარცვალის რაღაცა შესაძლებლობებისა. აი ესეთი ძლიერი მარცვალი დაყვება, როგორც ასფალტს გაანგრევს ხოლმე ბალახი რო არის რა, ესე ასფალტში რო ამოდის. აი ესეთი ძლიერი თვისებით მოდიან ხოლმე ზოგიერთი ბავშვები, მიდრეკილებით. ამას გენიას ეძახიან, უდიდეს ნიჩს, რა ვიცი, უსაზღვრო ტალანტი ჰქვია. და ჯონათანი ამისი სახე არის ამ წიგნში. მას დაყვა დაბადებიდან, აი ეს რაღაცა უჩვეულო მარცვალი, რომელსაც ვერავინ ვერ იღებს, საზოგადოება ვერ იღებს, ქვასანგრევს, ხო, ზუსტად ქვასანგრევს და მშობლების ნებასაც გაანგრევს. იმიტომ რომ მშობლები ჩვეულებრივი ადამიანები არიან და ამ ეპიზოდში არის ავტორიტარული აღზრდის ეპიზოდი. მოყოლი, როცა მშობელი არ ითვალისწინებს, რომ ბავშვი შეიძლება უნიკალური თვისებები ჰქონდეს და ჭირდება თავისუფლება გარკვეულ დონეზე, რომ ამ ეს უნიკალურობა თავისი გამოავლინოს. მარცვალი რომ სუსტი ყოფილიყო ჯონათანზე, დამორჩილდებოდა, ისევე როგორც შემდგომ ერთ მოკლედ ეს მორჩილება და თავისუფლება, აი დევს ოპინაზე. შენ როგორ უხსნი ამას? აი ასევე ვუხსნი. აი შენ გონია, რასაც ახლა შენ გეუნები, ამას არ ვეუნები 10 წლის ბავშვ. ზუსტად ესე უჯერობ. ხო, ზუსტად ესე ვლაპარაკობთ და იცი რა კარგად იგებენ, იცი რა მშვენიერ აზრებს გამოთქვავენ ამის მერე. საკუთარ თავში იწებენ ყურებას, აბა მე რა მარცვალი მაგ ძლიერი. აბა მე რა მაქვს, ოღონ სიძლიერე არ ნიშნავს, რომ მაგრა ვითამაშებ რაღაცა ტანკების თამაშს, ხო? რაღაცა ან დაუტრევ ცხვირპირს, კბილებს ჩამოუღებ შენს. ხო, არა, სიძლიერე არის, ხო, აი მისწრაფება, რომ შენი თავი შეიმეცნო რა. აი ეს არის ჯონათანში, ეს მარცვალი იყო საკუთარი თავის უსაზღვრო შესაძლებლობების შემეცნების მარცვალი, რომელიც ყველანაირ ბეტონს გაანგრევდა. ცხადია რა, მაგაზია რა პრინციპში წიგნით. ჩვენი ტრადიციული ფინანსის საფინალო კითხვა, რომ ამ შემდეგი გაჩერებისთვის, მომავლისთვის, რას შეინახავდი აუცილებლად და რას შეელეოდი ასევე უპირობო? რას შეუნახავდი და რწმენას შეუნახავდი აუცილებლად? რწმენას თავისი პასუხგაუცემელი შეკითხვებით, პლუს მისწრაფებას, რომ ვეძებოთ აი ამ ურთულეს შეკითხვებზე პასუხი. ეს არის დაახლოებით ისეთივე სწრაფვა, რომ მოკვდავ ადამიანმა ეძებოს უკვდავება. ეს არის ბოლოს და ბოლოს ჩვენი ცხოვრების არსი და კრიზისული სიტუაციები აი წარმოაჩენს ეს არსი გამოძრავებს, თუ მარტო იმითი ვართ დაკავებული, რომ უსაფრთხოდ ვიყოთ და ერთმანეთს ვეჩხუბოთ და გავიმარჯვოთ და დავაგროვოთ ქონება, მომხვეჭელობა და დიახ, ამაზეა. აი ამას შევინახავდი. არსისკენ სწრაფვას, პასუხგაუცემელი უსასრულობასთან დაკავშირებული შეკითხვების ძიებას, მაინც პასუხის ძიებას. ეს არის ბედნიერების გზა ბოლო-ბოლო სინამდვილეში. და რას შეელეოდი აუცილებლად? რა გვიშლის ჩვენ ხელს? რას შეველეოდი და შეველეოდი? ესეთი ცნებაა ფსიქოლოგიაში, ეგოქვია. გაგონილი გაქვია რა და ყველას გაგონილი ხო? ეგო, ანუ თვითობა, თუ რა როგორ ითარგმნენ? თვითობად ამთარგმნიან ახლა შენი კოლეგები. ხო, ხო. ეს არის რაღაცა არსება ჩემს შიგნით, რომელიც ცდილობს გამომაცალკეოს მე რაღაც მარადიულობ, ნუ აი გუჯე მე მჯერა ყოველ შემთხვევაში, რომ ჩემში, შენში, ყველა ადამიანში არის ღმერთის ხატი და დარი, ხო? მეტი თავის ხატად და დარად შექმნა და ეს ხატი და დარი ღმერთისა არსებობს იქ და ის უკავშირდება უსასრულობას და ეს ყველაფერი სასრულის ხეულის ფაში არის რა, გარემოში, ჭურჭელში, ხო, ჭურჭელში არის ჩასმო. აი ამის გაღვიძებას, აი ამ უსასრულო სასრულობა, რომ უსასრულობისკენ იუტვის რა, აი მოკვდავი რომ უკვდავებას ეძებს, აი ამ სწრაფვას ვისურვებდი რომ შევინარჩუნოთ და ვისურვებდი რომ არ იყოს არაფერი ხელის შემში.
შემშლელი, არანაირი პიროვნული თვისება არ იყოს ამისი ხელის შემშლელი და ეგო სწორედ ეს ხელის შემშლელი პირობა ის გულისხმობს რომ მე შენზე უკეთესი ვარ, მე მაგაზე უფრო კარგად ვიცი, მე ყველაზე ჭკვიანი ვარ, ხო? გაამპარტავნება. ხო, აი ამპარტავნება, ხო, ესეც ერთ-ერთი მცნება არის, ხო, ამპარტავნება. ჰიბრისი, ნუ საშინელება. ხო და აი ამისგან გათავისუფლებას ვუსურვებდი ძალიან, მაგრამ ისევ და ისევ ხედავ დიდ სირთულეს. ამისგან მომავალი თაობები რო გათავისუფლდნენ, მე უნდა ვისწრაფოდი ამისგან. შენ უნდა ისწრაფოდი ამისგან. აი ყველანი აი ეს ბიჭები აქ რო გვეხვევიან, ამისგან უნდა ისწრაფოდე. მთელი საზოგადოება, ყველა მშობელი და როგორც კი ეს ჩვენი შინაგანი სწრაფვა აქეთკენ გამოვლინდება, აღზრდა აღზრდის გარეშე თავისთავად შედგება ჩვენ შვილებში. დიდი მადლობა მინდა გითხრა, იცი მე რა შევამჩნიე ჩემ თავს, რომ აი ეს ჩემი ბობოქარი და ეს ემოცია გადაიყვანე შენს ტონალობაში. ძალიან იმოქმედე ჩემზე და სიმშვიდე მომანიჭე, თუნდაც აი ამ ჩაწერის და თანამშრომლობის პერიოდში. დიდი მადლობა ამისთვის შენ და მე ვფიქრობ, რომ ეს შენი რჩევები ძალიან გამოადგება მეც და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენ სტუმარს და ისევ უკრაინასთან დაკავშირებით და ყველაფერი, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენი ყურადღების ცენტრშია უკრაინა. ისევ ვისურვო შვიდობა, გამძლეობა უკრაინელ ხალხს. თქვენ მადლობა და დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.